გორში მცხოვრები 21 წლის გიორგი ნონაშვილი თითქმის ორი თვეა სახლიდან გავიდა და აღარ გამოჩენილა. დაკარგულის მშობლები სამართალდამცველებს არასათანადო რეაგირებაში ადანაშაულებენ. ნონაშვილის დედა ამბობს, რომ გამოძიებას ამდრომდე არ გაუხსნია მისი შვილის Facebook-ი, სადაც შესაძლოა ძიებისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია ინახებოდეს. ქნებ მოხდა ესეთი რაღაცა ოჯახიდან წასვლის შემდეგ, რომ ვერ მოდის ან არ მოდის ოჯახში, დაბრუნდეს ოჯახში. ყველანაირად გვერდში დაუდგებით, დავეხმარებით. 11 ნოემბერს გაუჩინარებული 21 წლის გიორგი ნონაშვილის დედა შვილს ფორმულა ნიუსის მეშვეობით მიმართავს და სახლში დაბრუნებას თხოვს. ახალგაზრდა მამაკაცს სამართალდამცველები უკვე თითქმის ორი თვეა ეძებენ. მის კვალს ნონაშვილის დედა გაუჩინარების დღეს დეტალურად იხსენებს და ყვება, რომ 21 წლის ბიჭი სახლიდან 12 საათზე გავიდა. იჭერს სალონში, შემდეგ კი ხელფასზე სასაღებად უნდა წასულიყო. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ის სალონში არ მისულა. 11 ნოემბერს გავიდა სახლიდან ჩემი შვილი დილის 12 საათისთვის, წავიდა სალონში, თან ხელფასიც უნდა აეღო და მის მერე შინ აღარ დაბრუნებულა. დღემდე უკვე თვენახევარია ვეძებთ, მაგრამ მისი ადგილსამყოფელი დღემდე ვერ დავადგინეთ. სალონში იყო მის? არ იყო სალონში მის. 11 ნოემბრის შემდეგ გიორგი ნონაშვილი ოჯახის წევრებს აღარ უნახავთ. გამოძიებამ გარე სათვალთვალო კამერის ჩანაწერები ამოიღო, რომლის მიხედვით ირკვევა, რომ ის გორიჯვრის მიმართულებით მიდის. ამის შემდეგ მისი კვალი ქრება. ოჯახი თქმით, სამართალდამცველებს ამდრომდე არ გაუხსნიათ გიორგი ნონაშვილის Facebook-ი, რომელიც შესაძლოა მნიშვნელოვან ინფორმაციას ინახავდეს. აი ეს Facebook-ის მინდა რომ გატყდეს, რომელიც დღემდე ვერ გატყდა, რომ იქნებ რაღაცა ხელჩასაჭიდი იყოს ამ Facebook-მა მოგცეს, რომ მისი ადგილსამყოფელი ან ამ გაუჩინარების მიზეზი დადგინდეს. გაუჩინარებიდან მეორე დღეს ანძები გიორგი ნონაშვილის მობილურ ტელეფონს გორში კომბინატის დასახლებაში აფიქსირებს. როგორ აღმოჩნდა 21 წლის ბიჭის მობილური ტელეფონი ამ ტერიტორიაზე, გამოძიებას პასუხი ამ დრომდე არ აქვს. მთელი ეზოს, მთელი წმინდა წყლის ბიჭები აბსოლუტურად მარშრუტკით დადიოდნენ და ყველა გორიჯვრის დასახლება, მთელი ლიახვის პირები ურბნისიდან დაიწყეს შვილო სიარული, ღამე მიდიოდნენ ბიჭები, ღამე ფანრებით და ასე ეძებდნენ. არ შეიძლება ესეთი რაღაცა, რო იტყვია ნევსი ხომ არიყო რომ დაკარგულიყო და ვერ შეგვემჩნია. 21 წლის ბიჭის ოჯახის ინფორმაციით გიორგი ნონაშვილს არც სახლში და არც სხვა პირებთან დაპირისპირება არ ჰქონია, რის გამოც მათ გაუჩინარების ვერსიებზე საუბარი უჭერთ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება თავისუფლების უკანონო აღკვეთის მუხლით დაიწყო.